ციხისძირში მომხდარ ინციდენტში მონაწილე სამხედრო პოლიციის ორ თანამშრომელს გირაოს შეეფარდა 15 დღის განმავლობაში მათ 15000 ლარის გადახდის შემთხვევაში გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლებენ. პაატა, გვილიას და მალხაზ მამფორიას მიმართ გირაოს შეფარდების გადაწყვეტილება ბათუმის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე თამარ ბეჟანიშვილმა მიიღო. საქმეში მონაწილე მესამე პირს ონისე ხუბულავას კი პატიმრობა შეეფარდა, თუმცა ის ამჟამად მიმალვაში იმყოფება. აჭარის პროკურატურის საგამოძიებო ნაწილის თანამშრომლებმა პოლიციელები 18 აპრილს დააკავეს. მათ ბრალად ჯგუფურ ხულიგნობაში მონაწილეობა ედებათ, იარაღის გამოყენების და სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტება მოქალაქის პირადი ღირსების შეურაცხყოფით. სენაკის სამხედრო პოლიციის ყოფილმა თანამშრომლებმა ციხისძირში მოქალაქეებს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა გასულ კვირას მიაყენეს, მათ ადგილობრივებს თათრები უწოდეს და ჯვრის ჩვენება მოსთხოვეს. ინციდენტიდან რამდენიმე საათში სამხედრო პოლიციის თანამშრომლები საქართველოს თავდაცვის მინისტრმა სამსახურიდან დაითხოვა. ბათუმის სასამართლომ ნაწილობრივ დააკმაყოფილა ჩვენი შუამდგომლობა, კერძოდ დაკავებულ პირებს შეუფარდა გირაო 15000 ლარის ოდენობით და ერთადერთ არგუმენტად მიუთითა ის, რომ ისინი ორჯერ გამოცხადდნენ გამოძიების ორგანოში, ხოლო მიმალული ბრალდებულის მიმართ მიიღო გადაწყვეტილება პატიმრობის გამოყენების თაობაზე. რაც შეეხება წარგილ ბრალდებას, მათ წარედგინათ ჯგუფური ხულიგნობა ჩადენილ წესასწაული იარაღის გამოყენებით, ასევე წარედგინათ ბრალდება სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებისათვის დაზარალებულის პირადი ღირსების შელახვით. პრესამ სერიოზული ფსიქოლოგიური ზეგავლენა მოახდინა, რაც მე გამოჩნია ინფორმაცია, და ბუნებრივი ამ შემთხვევაში არსებობს შიში იმისა, რომ მაგრამ მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ იგი გამოცხადდება სათანადო ორგანოების წინაშე. კიდევ ერთხელ, რომ კონდეს რაიმე რელიგიურ შულს ან დაპირისპირებას ერთმანეთში, ამან შეიძლება სულ სხვა სახე მიიღოს და აბსოლუტურად მერწმუნეთ. პირველ რიგში მე მიმართავ მას მედიას და პრესის ყველა ორგანოს, რომ საქმე გვაქვს სულ სხვა ფაქტთან. ნაცნობრივ დაკმაყოფილდა ბრალდების შუამდგომლობა, ჩემი დასვის ქვეშ პაატა, გვილიას აკვეთი ღონისძიების სახით შეეფარდა არა დაპატიმრება, არამედ გირაო 15000 ლარის ოდენობით.